გივით ხელიძის სახელობის ჭიათურის მეორე სამუსიკო სკოლა მაყურებლის წინაშე ტრადიციულად აკადემიური კონცერტი წარსდგა და მათ ერთი წლის მუშაობის შედეგი უჩვენა. სამუსიკო სკოლის დირექტორის განცხადებით წინა წლებისაგან განსხვავებით ყველა განსაკუთრებით ხელავს, რადგან საღამო მათ კომპოზიტორ გივით ხელიძის დაბადებიდან 90 წლის თავს მიუძღვნეს. ყოველ წელიწად ჩვენ წლის ბოლოს ვატარებთ ხოლმე აკადემიურ დასკვნით კონცერტს, მთელი წლის ნამუშევრით წავსდგებით საზოგადოების წინაშე. Да тревандели концерти კიდევ იმით გამოირჩევა, რომ წელს ბატონ გივის, რომელსაც ჩვენი სკოლა ატარებს გივით ხელიძის სახელობის არის, შეუსრულდა 90 წელი და ეს კონცერტი მთლიანად მიუძღვენით გივის ხსოვნას. ამ კონცერტზე რა თქმა უნდა შესრულებული იქნება გივის რამოდენიმე ნაწარმოებიც. გივით ხელიძის სამუსიკო სკოლაში საფორტეპიანო, ვოკალური და სავიოლინე განყოფილებები ფუნქციონირებს. 157 მოსწავლეს მუსიკის სიყვარულს 20 პედაგოგი ასწავლის. მუსიკა ჩემს ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი უჭირავს, რადგან ის მეხმარება უფრო მეტად შევიმეცნო კულტურა, რადგან მუსიკა თვითონ კულტურაა და მის რაღაც ყველაფერისგან განსხვავებულს გვასწავლის, მას უფრო დიდი ემოცია და სიღრმე აქვს, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ჩემთვის მუსიკის ყველაზე გაკვეთილი არის რაღაც ახლის სწავლა. მოსწავლეები სხვადასხვა კონკურსებში წარმატებით მონაწილეობენ. გამონაკლისი არც 2014-2015 სასწავლო წელი იყო. იპოვე ვარსკვლავი შენი და საყმაწვილო დელფია და გივით ხელიძის სახელობის მეორე სამუსიკო სკოლის მოსწავლეებისათვის წარმატებული აღმოჩნდა. წარმატებულ მოსწავლეთა ნაწილი აკადემიურ კონცერტზე მაყურებლის წინაშე წარსდგა. ჩემთვის სანგარში კონცერტი არის ყველაზე საპასუხისმგებლო, მით უმეტეს რომ წლამდელი ჩვენი კონცერტი ეძღვნებოდა გივით ხელიძის 90 წლის იუბილეს. ხელოვნის რა თქმა უნდა ყველა, მაგრამ კარგად ჩაიარა. რა შეიძლება ჩემს მიღწევებს, ყოველწლიურად სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობ, წელს ვიყავი დეფერის საყმაწვილო დეფერის მონაწილე, სადაც ავიღე პირველი ადგილი. კონცერტმა ჩაიარა ძალიან კარგად, მე დავკარი აზარაშვილის ხორუმი და ალბათ კარგად დავკარი. მე ვიღებ მონაწილეობა სხვადასხვა კონკურსებში. წელს მივიღე სახელმწიფო დელფიადაში მონაწილეობა და მე ავიღე მეორე ადგილი და სცენაზე სხვადასხვა მუსიკალურ ნომრებს მოსწავლეებთან ერთად მასწავლებლებიც ასრულებდნენ. შესრულდა კომპოზიტორ გივით ხელიძის კომპოზიციები. კონცერტს გივით ხელიძის ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ. მადლობის მეტი რა მეთქვეს. უდიდეს მადლობის გზნობა მაქვს, რომ სამამაჩებს ასე ეცილი საღამოებს მიუძღვნიან ხოლმე და ეს არც თუ ისე იშვიათია, წელიწადში ყოველთვის სარდება. ძალიან გახარებული ვარ მთელი ოჯახით, მინდა მთელ ქალაქს დიდი მადლობა გადავუხატო. გივით ხელიძის სახელობის სამუსიკო სკოლის აკადემიური კონცერტი და კომპოზიტორის დაბადებიდან 90 წლის თავი ადგილობრივი ხელისუფლების ყურადღების ქვეშ მოექცა. ძალიან მიხარია, რომ ასეთი წარმატებული მომავალი თაობა მუსიკასთან თან კლასიკურ მუსიკასთან ჰარმონიაში მყოფი ახალგაზრდა გვესდება. ჩანს ძალიან დიდი ნამუშევარი პედაგოგების და ძალიან დიდი მადლობა მეორე სამუსიკო სკოლის პედაგოგებს ქალბატონ დაგმარა წერეთლის ხელმძღვანელობით. მადლობა მათ ასეთი დიდი გაწეული შრომისათვის და მინდა მიულოცო დღევანდელი დღე სანგარიშო ესე წარდგენა ჩვენი ახალგაზრდობის და უსურვო წარმატებები. კულტურის ცენტრში შეკრებილ მაყურებელს მუსიკის სიყვარული აერთიანებდათ. მოსავლეების შესრულებული ნომრებით მოხიბლულები მათთვის აპლოდისმენტებსა და ყვავილების თაიგულებს არიშულებდნენ. ძალიან მომწონს ეს კონცერტი. ჩემი შვილიშვილი ღებულობს მონაწილეობას, რძალი მასწავლებელია. ძალიან ხშირად შეიძლება რომ ასეთი კონცერტები მოეწყოს და მაყოფილი ვარ მე პირადად. ეს მუსიკალური სკოლა მაქვს დამთავრებული და განსაკუთრებული გრძნობით უსმენ თითოეულ ბგერას და არ ვიცი, ხელოვნება ჩემი აზრით უფრო განვითარებული უნდა იყოს ჩვენს ქალაქში და უფრო ხშირად უნდა ეწყობოდეს მსგავსი კონცერტები. კონცერტი გივით ხელიძის ხორუმით დასრულდა. სამუსიკო სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები ერთმანეთს ამ კონცერტით მომავალ სასწავლო წლამდე დაემშვიდობდნენ.